20 ივნისის დილას 9 საათსა და 30 წუთზე გაიხსნა მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეის 26-ე გენერალური ასამბლეის სესია, რომელსაც 25 ქვეყნის დელეგაციის წარმომადგენელი ესწრებოდა. სესიის მიმდინარეობისას პარლამენტის თავმჯდომარის ადგილი დაიკავა კომუნისტური პარტიის წევრმა სერგეი გავრილოვმა. 10 საათსა და 57 წუთზე პარლამენტის ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა სოციალურ ქსელში პოსტი გამოაქვეყნა, სადაც დაგმო რუსი დეპუტატის მიერ პარლამენტის თავმჯდომარის სკამის დაკავება. 11 საათსა და 30 წუთიდან პარლამენტის პლენარული სხდომების დარბაზში შევიდნენ ევროპული საქართველოს დეპუტატები, რომლებსაც მოგვიანებით შეუერთდნენ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები და მოახდინეს პარლამენტის თავმჯდომარის ადგილის ბლოკირება. 12 საათსა და 2 წუთზე სალომე სამადაშვილმა და თინათინ ბოკუჩავამ მოუწოდეს საზოგადოებას 19 საათზე აღნიშნული ფაქტის გაპროტესტების მიზნით აქციაზე მისვლისკენ. პარალელურად Facebook-ზე ცხადდება აქცია არა ოკუპაციას. 12 საათსა და 18 წუთზე სალომე სამადაშვილმა პარლამენტის სპიკერად მისცა 9 საათიანი ვადა რუსი დეპუტატების პლენარული სხდომების დარბაზიდან გასაყვანად. წინააღმდეგ შემთხვევაში დაიმუქრა ხალხის მობილიზაციით და მოქალაქეების პლენარული სხდომის დარბაზში შეყვანით. საღამოს 7 საათზე ვიკრიბებით ღირსების დასაცავად საქართველოს პარლამენტს. 12 საათსა და 33 წუთიდან პარლამენტის შესასვლელთან შეკრება დაიწყეს როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებმა და მათმა აქტივისტებმა, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. 12 საათსა და 28 წუთზე მამუკა მდინარაძემ დაადასტურა, რომ სესია პარლამენტის პლენარული სხდომების დარბაზში შეწყდებოდა და პასუხი მოეთხოვებოდა ორგანიზატორებს. ხედავთ რუსეთის დუმის დეპუტატ საქართველოს პარლამენტის სკამზე, ეს არის მიუღებელი, ამაზე უნდა ვისაუბროთ ცალსახად, ამ პასუხისმგებლობას არ უნდა გავექცეთ. სხდომა ჩაიშალა. 12 საათსა და 40 წუთიდან პარლამენტის შენობაში პროტესტის გამოსახატად შევიდა ათობით აქტივისტი პლაკატებით. ოპოზიციამ მიზანმიმართულად დაუშვა საშვები და შეუშვა შენობაში ათობით მოქალაქე, რომლებიც განთავსდნენ პლენარული სხდომის დარბაზში. 13 საათსა და 7 წუთზე, ასევე 13 საათსა და 26 წუთზე ნიკამელიამ განაცხადა, რომ ყველა უნდა მივიდეს არა პარლამენტთან, არამედ შემოვიდეს პარლამენტის შენობაში. ყველა უნდა მოვიდეთ. ამ ეტაპზე ყველანი უნდა მოვიდეთ, არა პარლამენტის შენობასთან. პარლამენტში უნდა შემოვიდეთ, პარლამენტის შენობაში უნდა შემოვიდეთ, რომ ხალხი უნდა მოვიდეს არა პარლამენტთან, პარლამენტის შენობაშიც შემოვიყოთ, ამის უფლება გვაქვს და დავრჩებით მანამ შიგნითაც გარედაც არ არსებობს უკან დახევა. 13 საათსა და 51 წუთიდან პარლამენტის შენობის ფოიეში შეიჭრა აქტივისტების ახალი ნაკადი, მათ შორის მოძრაობა დაიცავის საქართველოს წევრები, რომლებიც ითხოვდნენ პარლამენტის შენობაში შესვლას, რადგან მათზე დაშვებული იყო საშვები. ადგილი ჰქონდა პარლამენტის დაცვასთან შეხლა-შემოხლას. აღნიშნულის გამო შეუძლებელი გახდა პარლამენტის შენობაში შესვლა-გამოსვლა. ევროპული საქართველოს წარმომადგენლები თავის მხრივ ითხოვდნენ აქტივისტების შენობაში შეშვებას. 13 საათსა და 57 წუთზე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განცხადება გამოაქვეყნა. დაგმო უმაღლეს პარლამენტის მთავარ ტრიბუნასთან ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის ხილვა და მიმართა ორგანიზატორებს მოახდინონ მკაცრი რეაგირება მომხდარზე. 14 საათსა და 9 წუთზე უმრავლესობის ლიდერმა არჩილ თალაკვაძემ განაცხადა, რომ გუნდის პოზიციაა, რომ სხდომა შეწყდეს და დუმის დეპუტატებმა უნდა დატოვონ საქართველო. რუსი დეპუტატების ადგილი საქართველოს პარლამენტში არ არის, სხდომა უნდა შეწყდეს. მალევე სერგეი გავრილოვი ტოვებს საქართველოს. 15 საათსა და 42 წუთზე ოპოზიციამ და მათმა აქტივისტებმა მოახდინეს პარლამენტის სხდომათა დარბაზის ბლოკირება. მათ განაცხადეს, რომ იქამდე არ დატოვებდნენ სხდომათა დარბაზს, სანამ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდებოდა. პარალელურად იწყება ხალხის მოგროვება პარლამენტის წინ. 18 საათსა და 50 წუთიდან აქციაზე მოსული ადამიანების გათვალისწინებით რუსთაველის გამზირი გადაიკეტა. 18 საათსა და 39 წუთზე პარლამენტის შიდა ეზოში მობილიზებული იყო პოლიცია და სპეცტექნიკა. 7 საათის შემდეგ პარლამენტის წინ გროვდება დაახლოებით 12000 ადამიანი. 20 საათსა და 39 წუთზე ნიკამელია უერთდება პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე აქციას, ხოლო მოგვიანებით აქციაზე აქტიურად ჩნდებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. 20 საათსა და 39 წუთიდან 21 საათამდე შუალედში ნიკა მელიამ, ნიკა გვარამიამ, გრიგოლ ვაშაძემ, შალვა შავგულიძემ, გიგი უგულავამ, გიორგი ბარამიძემ, ხატია დეკანოიძემ და გუბა სანიკიძემ გამართეს თათბირი, რომელიც ერთ-ერთმა მოქალაქემ გადაიღო.
მოქალაქის კომენტარით ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს წარმომადგენლების მოსაზრებები პარლამენტის შენობაში შეჭრასთან და დაკავებასთან დაკავშირებით ორად გაიყო. ერთი ნაწილი ფიქრობდა, რომ ამის დრო იყო, ხოლო მეორე ნაწილს მიაჩნდა, რომ ჯერ პარლამენტში შეჭრის დრო არ იყო დამდგარი. ჩანაწერში ისმის საუბარი პარლამენტის აღებასთან, ეროვნული დაუმორჩილებლობის გამოცხადებასთან. ერთ საათიანი ულტიმატუმის მიცემასთან, სიტუაციის პოლიტიკურში გადაყვანასთან დაკავშირებით. ასევე საუბრობენ, რომ შტურმისთვის მზადებას იწყებენ და რევოლუციაც იწყება. ხალხმა არ უნდა იაროს სამსახურში. ივნისის შეთანხმების გარეშე ეს ადამიანი გადადგება საქართველოს პარლამენტში თავმჯდომარი გრიგოლ ვაშაძე გააღიზიანა კამერა. მისი თქმით, მათ ჰქონდათ პრივატული საუბარი, რის გამოც მოქალაქეს ხელი შეუშალეს გადაღების გაგრძელებაში. სწორედ აღნიშნულის შემდეგ მოუწოდა ნიკამელიამ ხალხს შტურმისკენ. ჟურნალისტის განცხადებით, ნიკამელიამ მოუწოდებს მხარდამჭერებს არ დაეხიონ უკან. პრივატული საუბარი და არ იმღერებენ. 21 საათსა და 1 წუთზე გრიგოლ ვაშაძემ გააკეთა განცხადება, რომ მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში გადავიდოდნენ დაუმორჩილებლობის ღონისძიებებზე. ჩვენ ვაპირებთ სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მოქმედების დაწყებას. გადავკეტავთ ხიდებსაც, გადავკეტავთ გზებსაც, გადავკეტავთ რკინიგზასაც. 21 საათსა და 12 წუთზე ვაშაძემ განაცხადა, რომ 1 საათს აძლევენ გახარიას, კობახიძეს და გომელაურს გადადგომისთვის. ასევე მოითხოვა ვადამდელი არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარება. არსებულ მოთხოვნებს დაემატა კიდევ ერთი და ეს არის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. აქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება პარლამენტის წინ. ჩვენ უნდა შევიდეთ მშვიდობიანად ხელებაწეული პარლამენტის შენობაში. 21 საათსა და 59 წუთზე აქციის მონაწილეებმა დაიწყეს პარლამენტის შტურმი და გაარღვიეს პოლიციის კორდონი. ამ ეტაპზე პარლამენტის მიმდებარე პერიმეტრს იცავენ რიგითი პოლიციელები. 21 საათსა და 53 წუთისთვის მას შემდეგ, რაც დემონსტრანტებმა გაარღვიეს პოლიციის კორდონი და ფაქტობრივად შეიჭრნენ პარლამენტის ეზოში, ადგილზე მოხდა დამატებითი ძალების მობილიზება. მათ შორის ადგილზე გამოჩნდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები. პარლამენტის შესასვლელთან მობილიზებულმა დამატებითმა ძალებმა არ მისცეს აქციის მონაწილეებს პარლამენტში შესვლის შესაძლებლობა. 21 საათსა და 56 წუთზე აქციის მონაწილეები ცდილობენ პოლიციის კორდონის გარღვევას, რასაც თან ახლდა ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება. ადგილი ჰქონდა ბოთლებისა და რკინის კონსტრუქციის სროლას დემონსტრანტთა მხრიდან. 21 საათსა და 57 წუთზე ნიკამელია სიტყვიერად და ჟესტიკულაციით უხმობს მომიტინგეებს პარლამენტის შენობის შტურმისკენ. ამის შემდეგ ეცლება დაპირისპირების ადგილს. 22 საათსა და 4 წუთზე გიორგი გახარია მივიდა პარლამენტის შენობაში და შენობაში შესვლისას საზოგადოებას მოუწოდა პოლიციის მოთხოვნის დამორჩილებისკენ და მიმდინარე მოვლენას უწოდა სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებზე შტურმი. თითოეულ მოქალაქეს, რომელიც ეხლა დგას ამ მოედანზე და გამოთქვამს, შეიძლება და დაუშვებს სამართლიან პროტესტს. მოუწოდებ ერთმნიშვნელოვნად დაემორჩილონ პოლიციის მოთხოვნას. რაც აქ ხდება, ამას ქვია სახელმწიფო ინსტიტუტების შტურმი. 22 საათსა და 7 წუთზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა მოწოდება მოქალაქეებისადმი ძალადობისა და კანონდარღვევის დაუყოვნებლივ შეწყვეტასთან, პოლიციის მოთხოვნების დამორჩილებასა და პარლამენტის ტერიტორიის დატოვებასთან დაკავშირებით. ხოლო აღნიშნულის განახორციელებლობის შემთხვევაში განაცხადა, რომ პოლიცია გამოიყენებდა კანონით გათვალისწინებულ ზომებს. 22 საათსა და 26 წუთზე პარლამენტის შენობის შესასვლელთან პოლიციის კორდონის წინ მყოფი ირაკლი ოქრუაშვილი რუსთავიორის ჟურნალისტს პასუხობს. ჩვენ ვაპირებთ ხალხს ძალაუფლება, რომელიც უნდა კონდეს პარლამენტს, მაგრამ ივანიშვილს უდევს ჯიბეში. 22 საათსა და 37 წუთზე გიორგი გახარია პარლამენტის შენობაში მედიასთან აკეთებს განცხადებას, რომ განვითარებულ მოვლენებს მიეცემა შესაბამისი შეფასებები და პოლიციას უნდა მიეცეს შესაძლებლობა განახორციელოს მისი უფლებამოსილება. როგორი დასასრულიც არ უნდა კონდეს ამ შემთხვევას, ამას ექნება შესაბამისი შეფასება.
22 საათსა და 44 წუთზე ქართული ოცნების ოფისიდან განცხადებას აკეთებს კახა კალაძე, რომელიც აქციის მონაწილეებს მოუწოდებს გონიერებისკენ და აღნიშნავს, რომ მართლწესრიგის დასაცავად პოლიცია იმოქმედებს თავისი უფლებამოსილების ფარგლებში. სახელმწიფოს და კონსტიტუციის დასაცავად. 22 საათსა და 51 წუთზე ნიკამელია პარლამენტის კიბეებიდან აქციის მონაწილეებს მოუწოდებს არ მოიცვალონ ფეხს გამარჯვებამდე. არ ვიცვლით ფეხს აქედან გამარჯვებამდე. 23 საათსა და 6 წუთზე არჩილ თალაკვაძე პარლამენტში ჟურნალისტებთან აცხადებს, რომ გარეთ მიმდინარე აქცია გასცდა მშვიდობიანი შეკრების ფარგლებს, რადგან შტურმი მიიტანეს კონსტიტუციურ ინსტიტუტზე პარლამენტზე და მოუწოდებს ჟურნალისტებს უსაფრთხოებიდან გამომდინარე დატოვონ შენობა. 23 საათსა და 22 წუთზე მომიტინგეები გადადიან შტურმზე, პარლამენტის წინ მყოფი პოლიციელების მისამართით ისვრიან სხვადასხვა საგნებს, ბოთლებს, ჯოხებს და სხვა. ასევე პოლიციას ართმევენ დამცავ ფარებს. რუსთავიორის ეთერიდან ნიკა გვარამია აცხადებს, რომ აღნიშნული გამოწვეულია პარლამენტის წევრების შენობაში არ შეშვებით და პოლიციის მიერ უკანონო დავალების შესრულებით. 23 საათსა და 26 წუთიდან აქციის წევრები იტაცებდნენ პოლიციელებს და უსწორდებოდნენ ფიზიკურად, ართმევდნენ აღჭურვილობას და კორდონში დაბრუნების შესაძლებლობას არ აძლევდნენ. 23 საათსა და 28 წუთიდან 23 საათსა და 52 წუთამდე აქციის მონაწილეები ცდილობენ პარლამენტის ეზოში შესვლას და მათი მხრიდან მასიურად ხდება პოლიციელებისთვის ფარების და სხვადასხვა აღჭურვილობის წართმევა. ასევე ხორციელდება ძალისმიერი მეთოდებით პოლიციელების გამოყვანა პარლამენტის შენობის შესასვლელიდან და პოლიციელებისთვის ბოთლების და სხვადასხვა ნივთების სროლა. პარალელურად პარლამენტის ხდომათა დარბაზში რჩება ოპოზიციის აქტივისტთა ჯგუფი, რომელზეც დღისით ოპოზიციამ დაუშვა საშვები. 23 საათსა და 56 წუთზე პირველად ამ დროს დაპირისპირების დაწყებიდან 2 საათის შემდეგ პოლიციამ დაიწყო სპეციალური საშუალებების გამოყენება. კერძოდ, პოლიცია იყენებს სრემლსადენ გაზს. რამდენიმე ასეული აგრესიული პირი გაზის გაშვების მიუხედავად იმყოფება პარლამენტის შესასვლელის წინ მდებარე ჯებირებთან და პოლიციასთან სხვადასხვა მძიმე საგნების გამოყენებით ხელჩართული ბრძოლა აქვს გამართული. აქციის მონაწილეთა გარკვეული ნაწილი, ვინც ახლოს იმყოფებოდა პარლამენტის შენობასთან და ცდილობდა შეჭრას, კვლავ ადგილზე დარჩა და საგნებს ესვრის პოლიციას. ახლო მდებარეობის გათვალისწინებით აგრესიულ მომიტინგეთა განეიტრალება ტექნიკურად შეუძლებელი გახდა სრემლსადენი გაზით. 12 საათსა და 22 წუთზე აქციის მონაწილეების ის მასა, რომელიც გაიფანტა სრემლსადენი გაზის გამოყენების შედეგად, ხელახლა შეიკრიბა პარლამენტის შენობის წინ. მათი გარკვეული ნაწილი შეიარაღებული იყო პოლიციისთვის წართმეული ფარებით, ჩაფხუტებით და ხელკეტებით, სარეკლამო ბანერის რკინის ჯოხებით და ქვაფენილის ქვებით, რომელსაც ისროდნენ პოლიციის მიმართულებით. 12 საათსა და 24 წუთზე პოლიცია განმეორებით იყენებს სრემლსადენ გაზს. აშკარაა რისკი მოხდეს მასობრივი არეულობა და სიტუაცია სრულად გავიდეს კონტროლიდან. ამ დროს პოლიცია იყენებს კანონით განსაზღვრულ სპეციალურ საშუალებებს, მათ შორის რეზინის ტყვიებსაც. კადრებში ჩანან ადამიანები, რომლებიც ხელებაწეულით განან პოლიციელების წინ, თუმცა ასევე ჩანს, რომ იგივე ადამიანები რამდენიმე წუთით ადრე ძალის გამოყენებით უპირისპირდებიან სამართალდამცველებს. საათსა და 35 წუთზე პოლიციის მიერ გასროლილი სრემლსადენი გაზის გამო გაქცეული აქციის მონაწილეები კვლავ იკრიბებიან პარლამენტის შენობასთან და პოლიცია უკვე ინტენსიურად იყენებს სრემლსადენ გაზს. გაზის გამოყენების მიუხედავად ცალკეულ პირთა მხრიდან ადგილი აქვს ფიზიკურ დაპირისპირებას კორდონში მყოფ პოლიციელებთან და ასევე შორიდან ისვრიან ბოთლებს და გაურკვეველ საგნებს. 1 საათსა და 27 წუთიდან 1 საათსა და 46 წუთის შუალედში გრძელდება შტურმი. ხელჩართული ბრძოლა გახდა სახიფათო ადგილზე მყოფი ადამიანების სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის. აქციის დასაშლელად პოლიცია იყენებს სრემლსადენ გაზს და რეზინის ტყვიებს. აქციის მონაწილეები პარლამენტის შენობის წინ მედიის მიერ განთავსებული კონსტრუქციებისა და ბლაგვის საგნების გამოყენებით უპირისპირდებიან პოლიციას.
აქციის დაშლის დროს ჩანს გარკვეული სამართალდამცველების მიერ უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები. ადგილზე მყოფ სამედიცინო სასწრაფო დახმარების ბრიგადებს გადაჰყავთ დაშავებული დემონსტრანტები. 1 საათსა და 46 წუთიდან მოგერიებისა და პარლამენტის შენობის დაცვის პოზიციიდან პოლიცია პირველად გამოდის რუსთაველის გამზირის სავალ ნაწილზე და არსებული სტანდარტის სრული დაცვით იყენებს წყლის ჭავლს. კერძოდ, აქციის დასაშლელად რუსთაველის გამზირზე გამოდის წყლის ჭავლის მანქანა, რომელსაც წინ მოყვება ხელკეტებით და ფარებით აღჭურვილი პოლიცია. უნდა აღინიშნოს, რომ ჭავლის ტყორცნამდე ავტომატურად ირთვება გამაფრთხილებელი ხმა, რომელიც აფრთხილებს აქციის მონაწილეებს. 3 საათსა და 10 წუთიდან 3 საათსა და 20 წუთის შუალედში აქციის მონაწილეები გზადაგზას ცდილობენ გზის ჩაქარგვას ნაგვის ურნებით და პოლიციელებისთვის წინააღმდეგობის გასაწევად იყენებენ რუსთაველის გამზირზე განთავსებულ სკამებს, კაფე-ბარის კუთვნილ მაგიდებს და ქოლგებს. 4 საათსა და 2 წუთზე აქციის მონაწილეებმა შეაღწიეს რუსთაველის გამზირზე განთავსებულ ქართული ოცნების ოფისში. გადმოაგდეს ბანერი და დაწვეს ქართული ოცნების დროშები. ხუთ საათზე აქტივისტები და ოპოზიციის ლიდერები რუსთაველის გამზირიდან დაიძინαν მელიქიშვილის გამზირისკენ. აქტივისტების ნაწილს მსვლელობისას ხელში ეკავა ჯოხები და აგინებდნენ პოლიციას, რომელიც დისტანცირებულად უკან მიყვებოდა. მელიქიშვილის გამზირზე გაჩერდა პოლიცია, ხოლო აქტივისტებმა გააგრძელეს სვლა. 5 საათსა და 11 წუთიდან მომიტინგეთა ნაწილმა პოლიციის მიმართულებით დაიწყეს ბოთლებისა და სხვადასხვა საგნების სროლა, მიუხედავად იმისა, რომ პოლიცია დისტანცირდა დემონსტრანტებისგან და დაბრუნდა პარლამენტის ტერიტორიაზე. 5 საათსა და 18 წუთზე ჭავჭავაძის ქუჩის დასაწყისში, ვარაზის ხევის ასახვევში აქციის მონაწილეები კვლავ გამოირჩეოდნენ აგრესიული ქცევით. გზის შეკეთების მიზნით არსებული ჯებირებისგან დაიწყეს ბარიერების მოწყობა. 6 საათსა და 25 წუთიდან 6 საათსა და 30 წუთის შუალედში აქციის მონაწილეები კეტავენ გზის სავალ ნაწილს, ავტობუსებით, ჯებირებით და ნაგვის ურნებით. გზის გასახსნელად მისულ პოლიციელებს ესვრიან ქვებს და ჯოხებს, აყენებენ სიტყვიერ შეურაცხყოფას და ბლაგვის საგნების გამოყენებით ფიზიკურად უპირისპირდებიან. ასევე ამტვრევენ და აზიანებენ მერიის კუთვნილ ავტობუსს. ამის შემდეგ მომიტინგეები შეხვდნენ იქვე მდგომ ავტომანქანაზე, დაამტვრიეს ჯოხებით და ამოაბრუნეს. მათაც ავტომობილი გაანადგურეს პრაქტიკულად. 6 საათსა და 42 წუთზე პოლიცია გადადის აქტიურ მოქმედებებზე სხვადასხვა ლოკაციებზე მიმოფანტული დემონსტრანტების იმ ჯგუფებთან მიმართებაში, რომლებიც აგრესიულად იქცეოდნენ და ხულიგნურ ქმედებებს ახორციელებდნენ. აქტივისტებიდან რამდენიმე შეიჭრა კორპუსში და დაკეტა კარი. 20-21 ივნისის აქციის დროს სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს 240 დაშავებული მოქალაქე, რომელთაგან 80 პოლიციელია. ამასთან აქტივისტებმა კორდონიდან გაიტაცეს შინაგან საქმეთა სამინისტროს 30 თანამშრომელი. აქტივისტებმა პოლიციელებს წაართვეს და გაანადგურეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ტექნიკა.